აღსრულების ეროვნულმა ბიურომ არასაპარლამენტო ოპოზიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ მერაბ ღოღობერიძის სახელზე არსებული ყველა ანგარიში დააყადაღა. ფაქტს მერაბ ღოღობერიძე ბრიფინგით გამოეხმაურა. მისი თქმით, 1000 ლარიანი საურავი 2013 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ პლაკატების ჩამოხევისთვის დაეკისრა, თუმცა წერილის ჩაბარების აქტისათვის ხელი არ მოუწერია და სხვა ადმინისტრაციული ჯარიმების გადახდისას 1000 ლარიანი ჯარიმის შესახებ ინფორმაცია ბანკში არ მიუღია. იგი ირწმუნება, რომ ყადაღის მოხსნას რამდენიმე დღე სჭირდება და მისი ანგარიშების სპეციალურად წინა საარჩევნოდ დააყადაღეს, რათა მას საარჩევნო კამპანიის საწარმოებლად ფინანსური რესურსის გამოყენების საშუალება არ ქონოდა. მერაბ ღოღობერიძე არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდებს აღნიშნული ფაქტით დაინტერესდნენ. სხვა ადმინისტრაციული ჯარიმები გადავიხადე და იქ არ უჩვენებდა, ზუსტად ერთი თვის უკან გადავიხადე და არ უჩვენებდა ამ ადმინისტრაციულ ჯარიმას და ეხლა დღეს 2 დღის უკან გაახსენდათ წინა საარჩევნო სიემცხელეს პერიოდში ხელისუფლებას, რომ მერაბ ღოღობერიძის ანგარიშებზე თანხა გააჩნია და უნდა მოხდეს დაყადაღება. პროცედურულად ეს არის ძალიან ძნელი ეხლა, რომ მე რამოდენიმე დღე ჭირდება, ათეულობით დღე ჭირდება, რომ მე ეს მომიხსნას. აღარ მეძლევა საშუალება, რომ ის ანგარიშები, რომელიც მე მქონდა პირად ანგარიშებზე გამოვიყენო, რაც ვთვლი, რომ ეს არის კიდევ ერთხელ უსუსური ქმედება ხელისუფლების